ვაგრძელებთ ლექციების ციკლს ზოგად ბიოქიმიაში. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს არის სალექციო ციკლი, რომელიც განკუთვნილი არის ბიოფიზიკის სპეციალობის მაგისტრებისთვის. წინა ლექციაში ჩვენ დავიწყებთ ნახშირწყლების მეტაბოლიზმზე საუბარი. ვისაუბრეთ გლიკოგენის სინთეზზე, რა სტადიებს მოიცავს გლიკოგენის სინთეზი, ვისაუბრეთ მის დაშლაზე. დავიწყოთ გლიკოლიზზე საუბარი და ვთქვით, რომ ის შეიძლება იყოს მიმდინარეობდეს აერობულ ან ანაერობულ პირობებში და გავარჩიეთ, რა საფეხურებს მოიცავს გლიკოლიზი, რომ ის ორი სტადიისგან შედგება, ეს არის მოსამზადებელი სტადია და ჟანგვა-აღდგენითი სტადია. და ჟანგვა-აღდგენითი სტადიაზე წარმოიქმნება პირუვატი, რომელიც შემდეგ აღდგება ლაქტატამდე. ანუ პირუვატი ეს გახლავთ პიროკურთლის მჟავას ანიონი და ლაქტატი გახლავთ რძემჟავას ანიონი. ანუ ფაქტიურად ეს არის გზა, რომელსაც გლიკოლიზი გაივლის უჟანგბადო პირობებში, ანუ ანაერობულ პირობებში. რა შეეხება ახლა აერობულ პირობებს? აერობული გლიკოლიზი, ანუ როდესაც გლიკოლიზი მიმდინარეობს ჟანგბადიან გარემოში, და სხვადასხვა ჩვენ წინა ლექციაში იმასაც ვისაუბრეთ, რა შემთხვევაში შეიძლება ჰქონდეს ადგილი ანაერობულ გლიკოლიზ და რა შემთხვევაში შეიძლება ჰქონდეს ადგილი აერობულ გლიკოლიზ. და თუ თქვათ გლიკოლიზი არის აერობულ პირობებში, ანუ ჟანგბადიან გარემოში მიმდინარეობს, მაშინ პირუვატის წარმოქმნი, ესე იგი, ძალიან ემთხვევა გლიკოლიზის აერობული და ანაერობული გზები ერთმანეთს პირუვატის წარმოქმნამდე. ოღონდ სხვაობა არის ის, რომ ანაერობულ პირობებში პირუვატი გარდაიქმნება ლაქტატად და აერობულ პირობებში პირუვატი განაგრძობს დაჟანგვას. და აი ეს ნათაში, აღდგენილი ნათაში, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ პირუვატი აღდგეს ლაქტატამდე უჟანგბადო გარემოში, ჟანგბადია გარემოში, აი ეს ნათაში თავის პროტონს და ელექტრონებს გადასცემს სუნთქვით ჯაჭვში, სადაც ქსოვილოვან სუნთქვაში მონაწილე ფერმენტები მათ გადაიტანენ ჟანგბადზე, შედეგად წარმოიქმნება წყალი და სინთეზირდება სამი მოლეკულა ატფი. მანამდე მე მინდა შეგახსენოთ ისევ და ისევ ჩვენ წინა ლექციაზე ვიანგარიშეთ, რამდენი ატფი წარმოიქმნა, ასე იგი, ანაერობული გლიკოლიზის დროს. და პრინციპში ეს აერობულშიც იგივე იქნება, იმიტომ რომ ემთხვევა, ესე იგი, პირუვატის წარმოქმნამდე, წარმოქმნით ფაქტორად ერთ და იგივე გზებს გადიან, წარმოიქმნა 4 მოლეკულა ატფი და დაიხარჯა 2 და შესაბამისად მოგება, ენერგეტიკული მოგება უჯრედის აი ერთი ციკლით იყო 2 მოლეკულა ატფი. ამის შემდეგ, ესე იგი, კიდე ერთხელ ვამბობ, თუ არის ჟანგბადიანი გარემო, პირუვატი იმის ნაცვლად, რომ აღდგეს ლაქტატამდე, აი აღდგენილ ნაც გადასცემს, ეს აღდგენილი ნადი, რომელიც პირუვატს უჟანგბადო გარემოში, ვთქვათ, აღდგენდა ლაქტატამდე, უკვე სხვა გზას გადის, ანუ ის გადაეცემა თავის პროტონებს და პროტონს და ელექტრონებს გადასცემს სუნთქვითი ჯაჭვის ფერმენტებს და იქ გადაიტანებიან ისინი ჟანგბადზე და წარმოიქმნება წყალი და სამი მოლეკულა ატფი. ესე იგი, ფაქტიურად გამოდის, რომ ჟანგბადიან გარემოში ითრგუნება გლიკოზას ანაერობული დაჟანგვა. და აი ეს ანაერობული დაშლა და აი ეს პროცესი, ანუ აი ეს დათრგუნვა აღმოაჩინა ასტერმა და მას უწოდეს ასტერის ეფექტი. აი თქვენ ხედავთ ახლა ამ ასტერის ეფექტის სქემას თქვენს ეკრანებზე. ასტერის ეფექტის დროს ლაქტატი, რომელიც იყო წარმოქმნილი უჯრედებში, დაიჯანგება პირუვატად და პირუვატი გაივლის იმ გზას, რასაც ის გადის ჟანგბადიან გარემოში. სხვათაშორის მე წინა ლექციაში თქვენ გითხარით, რომ პირუვატის აღდგენა ლაქტატად, თქო, არის შექცევადი რეაქცია, თქო, და ის შეიძლება საპირისპიროთაც წავიდეს, თქო. ანუ სიტყვაზე,
თუ კუნც უწევს მუშაობა პირობებში, სადაც ჟანგბადის რაოდენობა არის შეზღუდული, მაშინ რა თქმა უნდა ეს მუშაობა წავა, ანუ აი მუშაობის დროს კუნჩი წარიმართება ანაერობული გლიკოლიზი, ანუ ენერგიას ის მიიღებს ანაერობული გლიკოლიზის მეშვეობით და დაგროვდება მის აი შედეგად ლაქტატი, მაგრამ შემდეგ თუ უკვე ჟანგბადიან გარემოში გააგრძელებს კუნთი მუშაობას, აი დაგროვილი ლაქტატი დაიჟანგება კვლავ პირუვატად და ჩვეულებრივ წავა აი ეს პროცესი უკვე იმ გზით, რა გზითაც ის მიდის ჟანგბადიან გარემოში. ახლა თქვენ აი ამ მოძრავ სქემაზე ხედავთ, ესე იგი ანაერობული პირობები და აერობული პირობები, ხო? ანუ ლაქტატი გარდაიქმნება ჟანგბადის არსებობის შემთხვევაში, ლაქტატი დაიჟანგება პირუვატად და პირუვატი განიცდის ჟანგვით დეკარბოქსილირებას, წარმოიქმნება აცეტილკოენზიმ A და აცეტილკოენზიმა ჩაერთვება კრეფსის ლიმონჟავას ციკლში. ანუ ფაქტიურად ჩვენ ახლა ყველა ამ პროცესს განვიხილავთ და გარდა ამისა აი ეს აღდგენილი ნადი გადასცემს თავის პროტონს და ელექტრონებს სუნთქვით ჯაჭვში, სადაც ცოლოვან სუნთქვაში მონაწილე ფერმენტები გადაიტანენ მათ ჟანგბადზე და წარმოიქმნება წყალი და სამი მოლეკულა ატფი. ახლა აი ამ ნაწილში ჩვენ უკვე ვისაუბრებთ ეგრეთ წოდებულ აღდგენით ექვივალენტებზე. მაგრამ მანამდე მე მინდა თქვენ გაგახსენოთ ერთი ფაქტი, რაზეც მე გთხოვეთ თქვენ დაგვემახსოვრებინა, ანუ წინა ლექციაში, და ახლავე შეგახსენებთ, რაზე მაქვს საუბარი. მანამდე მე ისევ მინდა გავიმეორო, რომ გლიკოლიზის პროცესი არის ციტოპლაზმაში ლოკალიზებული. და გლიკოლიზი გახსოვთ თქვენ, ხო, ორი სტადიისგან შედგებოდა. ერთი იყო მოსამზადებელი სტადია და მეორე იყო ჟანგბადგენითი სტადია. აი მოსამზადებელ სტადიაზე წარმოიქმნებოდა ორი ტრიოზა: დიჰიდროქსიაცეტონ 3 ფოსფატი და გლიცერალდეჰიდ 3 ფოსფატი. და ჩვენ ვთქვით, რომ გლიცერალდეჰიდ 3 ფოსფატი იგივე გაპი წარმოიქმნებოდა 5%, დიჰიდროქსიაცეტონ 3 ფოსფატი 95%. ეს ორი ტრიოზა ერთმანეთის იზომერებს წარმოადგენენ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ შემდგომ სტადიაზე ხოლოდ მონაწილეობა შეეძლო გაპს, ანუ გლიცერალდეჰიდ 3 ფოსფატს, რომელიც 5% იყო, 5% წარმოიქმნება მხოლოდ, და აი ეს დიჰიდროქსიაცეტონ 3 ფოსფატის 95% სპეციალური ფერმენტების მეშვეობით გარდაიქმნება თავის იზომერ გლიცერალდეჰიდ 3 ფოსფატად გაპად, რომელიც აგრძელებს გლიკოზას ჟანგბადის სტადიას. ანუ ფაქტიურად ორი მოლეკულა გაპი ჩაერთვება აი მეორე სტადიაზე და პირველივე რეაქცია აი ჟანგბადის სტადიის არის გლიცერალდეჰიდ ფოსფატ დეჰიდროგენაზური რეაქცია. ეს ფერმენტი გახლავთ GAPDH, ანუ გლიცერალდეჰიდ ფოსფატ დეჰიდროგენაზა, რომლის კოფერმენტი გახლავთ დაჟანგული ნადი. და ეს ჩვენ მექანიზმით განვიხილეთ ამ რეაქციის, როგორ მოქმედებს ეს ფერმენტი გაბზე, და აი ვთქვით, რომ წარმოიქმნება, ესე იგი აი მექანიზმის დროს წარმოიქმნება ნადის აღდგენილი ფორმა, რომელიც უცვლის ადგილს ეგზოგენურ, ანუ ციტოპლაზმაში არსებულ დაჟანგულ ნადს. ესე იგი ფერმენტი კვლავ ტოვებს სარეაქციო არეს ისევე, როგორც შევიდა, ანუ მას დაჟანგული ნადი ჰქონდა კოფერმენტად, ისევ დაჟანგული ნადი იქნება და სამაგიეროდ ციტოპლაზმაში სამარაგო სახით დაიდება აღდგენილი ნადი. და მე გითხარეს ზუსტად ეს, რომ აი ეს დაიმახსოვროთ მეთქი, იმიტომ რომ აი ამ აღდგენილ ნადს ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით მეთქი. და ეს აღდგენილი ნადი ჩვენ შეგხვდა პირველად იმავე ლექციაში, როდესაც მე ვთქვი, რომ წარმოქმნილი პირუვატი, ანუ ჟანგბადგენით სტადიის ბოლო საფეხურზე წარმოქმნილი პირუვატი აღდგება ლაქტატად და ლაქტატ დეჰიდროგენაზა არის ამ რეაქციის ფერმენტი და ლაქტატ დეჰიდროგენაზა კოფერმენტად სწორედ ამ აღდგენილ ნაც იყენებს, მაგრამ ეს ანაერობულ პირობებში. ახლა რა ხდება აერობულ პირობებში? აერობულ პირობებში აი ეს აღდგენილი ნადი ისევ განაგრძობს დაჟანგვას, მართალია ლაქტატი აღარ წარმოიქმნება, მაგრამ
ეს აღდგენილი ნადის უტილიზაცია უნდა მოხდეს სხვა შემთხვევაში, ძალიან დიდი რაოდენობით დაგროვდება უჯრედში ასეთი აღდგენილი ნადი და გლიკოლიზის პროცესი დაიწყება. ამიტომ ის გადადის სუნთქვით ჯავშში. და იქ წარმოიქმნება წყალი და ცელულოზის სუნთქვის ფერმენტების მეშვეობით წყალი და სამი მოლეკულა ატპი. მაგრამ აქ არის ერთი მაგრა. გლიკოლიზი არის ციტოპლაზმაში ლოკალიზებული, შესაბამისად ეს აღდგენილი ნადიც არის ციტოპლაზმაში დაგროვილი და ქსოვილოვანი, ანუ სუნთქვითი ჯაჭვი არის მიტოქონდრიაში. ესე იგი, აი ეს ნადჰაშის აღდგენილი ნადის პროტონი და ელექტრონები უნდა გადავიდეს ციტოპლაზმიდან მიტოქონდრიაში. მაგრამ მიტოქონდრიის შიგნითა membrana არის შეუღწევადი, როგორც ნადის დაჟანგული ფორმისთვის, ასევე წყალბადის იონებისთვის და შესაბამისად უნდა არსებობდეს რაღაცა სისტემა უჯრედში, ისეთი, რომლის მეშვეობითაც ციტოპლაზმაში ორგანული ნივთიერებების დაჟანგვის შედეგად წარმოქმნილია ეს აღდგენილი ნადის წყალბად ატომისა და ელექტრონის მიტოქონდრიებში გადატანა იქნება უზრუნველყოფილი და იქნება უზრუნველყოფილი მათი ჩართვა სუნთქვით ჯაჭვში. სწორედ ამ წყალბად ატომს, ანუ პროტონსა და ელექტრონებს უწოდებენ აღდგენით ექვივალენტებს და სწორედ აი ამ ლექციის ამ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ ამ აღდგენითი ექვივალენტებს, უფრო სწორედ მე ვფიქრობ, რომ ალბათ ამავე ლექციის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებ ამ აღდგენითი ექვივალენტების გადატანაზე მიტოქონდრიაში და იმაზე, თუ რა გზას გადიან ისინი მიტოქონდრიაში, იმისთვის, რომ ეს სამი მოლეკულა ატპ იქნეს სინთეზირებული სუნთქვით ჯაჭვში. ციკლის ფორმა აქვს აი მათ შეღწევას ციტოპლაზმიდან მიტოქონდრიაში და ამიტომ მაქოსებრი მექანიზმები დაარქვეს, იმიტომ რომ მაქოცა ესეთ ციკლზე ბრუნავს და ესეთი სახელი მოუწევლეს მას. ორი მექანიზმი არსებობს, გლიცეროფოსფატური და მალატასპარტატური მაქოსებრი მექანიზმი. ორივე მექანიზმი არის ცალმხრივი, ანუ ციტოპლაზმიდან მიტოქონდრიისკენ. გლიცეროფოსფატური მაქოსებრი მექანიზმი უფრო ლოკალიზებული ადგილი აქვს უფრო ჩონჩხის კუნთებში, ტვინის უჯრედებში, მალატასპარტატულს ადგილი აქვს გვიძლში, თირკმელებში, გულის კუნთებში. აი ამავე ლექციის მეორე ნაწილში, ესე იგი ჩვენ ვისაუბრებთ უკვე გამიხილავთ ცალ-ცალკე ამ ორივე მაქოსებრ მექანიზმს.